Ați găsit le bebi canate bi sistemă și si le bis mihedit student serți ni sa magistru programi sar ceva ero nu ligam să tebi gare și șețile ba sebe mi din reus mușau pas samțlien sa bacalavru programe ze romeliți pirvele tab ze businessi sa administrire bis mi martule ba seheba. Reformiz ganhorțile ba și cu ela sa geră tuc erzo universitetie chartulit. Am arșarit că ze medi detalit. Umaglesi საგანმანათლებლო სისტემის ევროპულ მოდელთან კიდევ უფრო დასაახლოვებლად განათლების სამინისტროც ცვლილებებს იწყებს. გიორგი ამილახვარის გადაწყვეტილებით წელს სტუდენტები ბაკალავრიატის დასრულებას 3 წელიწადში შეძლებენ. პირველ ეტაპზე ეს მხოლოდ ბიზნეს ადმინისტრირების სექტორს შეეხება. Რა თქმა უნდა, ეს არ გამორიცხავს, რომ ის პროგრამები, რომელიც ახლა არის სისტემაში 4-წლიანი, ჩვეულებრივად უნივერსიტეტებს აქვთ უფლება გააგრძელონ, უბრალოდ დამატებით ეძლევათ შესაძლებლობა, რომ განახორციელონ 3-წლიანი საბაკალავრო პროგრამა. აქვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბუნებრივია ეს პროცესი არ გაჩერდება და სხვადასხვა კონსულტაციების შედეგად ეტაპობრივად სხვა დარგებზეც ვფიქრობთ, რომ გავავრცელოთ 3-წლიანი საბაკალავრო პროგრამები. Ცვლილებებია მაგისტრატურის მიმართულებითაც. Საკანონმდებლო ორგანოში წარდგენილი ინიციატივის მიხედვით აბიტურიენტს საშუალება ეძლევა თავად აირჩიოს ერთი ან ორწლიანი სწავლება. Იმ შემთხვევაში თუ აბიტურიენტი ერთწლიან მაგისტრატურას დაამთავრებს, მას დოქტორანტურაზე სწავლის გაგრძელება აღარ შეეძლება. Პირველ ეტაპზე ესეც ბიზნესის და მართვის მიმართულების პროგრამებს შეეხება როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ ენაზე და აქ იქნება ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სიახლე, რომ თუ აბიტურიენტს არ უნდა გრანტის მოპოვება, მას პირდაპირ ერთიანი ეროვნული სამაგისტრო გამოცდების გარეშე შეეძლება აღნიშნულ ერთწლიან სამაგისტრო პროგრამაზე ჩარიცხვა. Განათლების სამინისტროს განცხადებით, რეფორმის განხორციელებაში ყველა საჯარო თუ კერძო უნივერსიტეტი ჩართულია. Უმაღლეს სასწავლებლებში განმარტავენ, რომ ახალი სასწავლო ვადების განსაზღვრა მათ საერთაშორისო უნივერსიტეტებთან კიდევ უფრო დაახლოებთ. Ჩვენი უნივერსიტეტები ახორციელებენ მრავალ საერთაშორისო საგანმანათლებლო პროგრამას. Ორ დიპლომია ზოგ შემთხვევაში ორმაგი დიპლომებით. Და ეს ახალი, ასე ვთქვათ, ინიციატივა, რომელიც უკვე შევიდა ძალაში, ბაკალავრიატის არანაკლებ 180 კრედიტისა, მნიშვნელოვანი წინ გადადგული ნაბიჯია ევროპულ ინტეგრაციაში, ევროპულ საგანმანათლებლო ინტეგრაციაში. Ამით უფრო გაგვიადვილდება ჩვენ მრავალ ევროპულ ამერიკულ უნივერსიტეტებთან ერთობლივი საგანმანათლებლო პროგრამების, ასე ვთქვათ, შექმნისა და დაფუძნების. Ფიქრობ, ეს დააჩქარებს იმ ყველა პროცესს, რასაც სტუდენტები გაივლიან სწავლის დამთავრების შემდეგ, მოიაზრება კარიერული წინსვლა და ზრდა. მისასალმებელია ის ცვლილება, რომელიც იგეგმება მაგისტრატურის პროგრამის სხვადასხვა შემცირებასთან დაკავშირებით. Განათლების სამინისტროს განცხადებით, გადაწყვეტილება ხელს შეუწყობს კიდევ უფრო მეტი ერთობლივი საერთაშორისო პროგრამების საქართველოში განხორციელებას. Ახალი ცვლილებები პირველ ეტაპზე ბიზნეს ადმინისტრაციის სექტორში სწავლის მსურველებს შეეხება და ეტაპობრივად სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს.